გამარჯობა, ჩემოერთგულო მაყურებლებო, მე ვარ ჯაბა გაიმერი და მე ხლა დღეს ვითამაშებ გალახო შოფრებს. ძალიან გაითამაშია და მონტაჟ. იმედია დალაიკეთ და გამოიწერა ჩემი არხი. ვინც გამოიწერა მაგას პირველ რიგში მისთვის დიდ მადლობას. დავიწყოთ. მე სათამაშები მქონდა მე ხატუშია. დაიწყოთ. მალე ჩაიგდება. თუ შენავი შეგვიძლია ისე. დაიწყოთ. აი ესე რომ დავანახოთ, რომ ისი პრიან ხდება. აი ფრაგატი გვესწრო. ესე სანახოთ მოდი ანა. მე ამიტომ მომი გვქლება. სხვადასხვა იარაღები შეგიძლია იყოს. ამა შეიძლება. ამას ადამ დავაგე. არა უშავს. ისევ დავიწყოთ თავიდან. შენსი მქონდა მომეგო. ძალი ალ ძალი. რაკრაც უნდა შევიდეთ თვითონ თავიდან დაწყებას. იმედი ისომი მივა განსაცდი ერებელი. ანუ გაიგალი მაგრამ შემდეგ დაგემდებოდა დამეკა. მე შეიძლება შეგა დამეკა პოსი დამეკა. ვაი, გასული მაგარია. ყველა სხვას მაგარია გასული. ახლა მოკლას. ეს ვიდეო მაქვს მოვიდა, ეს ზიარა გამიდა. ეს მაგარია, მაგათი მაგარია მისია. ახლა მოკლა მაგარი. ოპა. მოკლა. так вот так вот так вот так вот Зелия Зели ай да выходи сам тавидан хватаутёт и тема чем их варить арис мис там вот ещё опа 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 ходи чаба дай я хет мне прав не мадре такам на самом часу мол хотя вчера жарко вот опа ну подес вот. Самокиноки, адекватно. Окей, полегера мог дизеля, мог. Эсе гюда мог. Окей, мог. Ой, ну, ой, ну, ой, ну. Ой, мне. დღეს ამ თამაშს მოვრჩები, რადგან
ვიცი როგორ მოვიგებ, რამდენ ცოლორ უნდა ვცადო. შემდეგ ვიდეოში აუცილებლად მოვიგებ. ახალი რაღაცა უნდა მეთქვა. რამდენიმე ტურის, ანუ გადაღების შედეგად, მე მალე გაჩვენებ ჩემ ფოტოს სურათს და მე გადავიღებ მეროვჩანდე. მიგეთ, რას ნიშნავს რამდენიმე ვიდეოს შედეგ და ლაიქების. აბა, თქვენიცით? აბა, ჰე? და აბა, ჰო?